საღამოშტობის მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის საუბარი უნდა დავიწყოთ სწორედ ერთი წლის შეჯამებით ჩვენ ერთი წლის უკან 20-21 ივლისის მოვლენების შესახებ უნდა ვისაუბროთ მისი სამართლებრივი შეფასება გვაინტერესებს თქვენი მხრიდან ჩვენ ვახსენეთ რომ არერთმა ორგანიზაციამ თქვა აგერ პირდაპირ თქვა რომ არაპროპორციული საპოლიციო ძალა იყო გამოყენებული საინტერესოა ერთი წლის განმავლობაში საქართველოს კანონმდებლობით საქართველოს მართლმსაჯულებაში გაეცა თუ არა აღნიშნულ დარღვევებს შესაბამისი პასუხი მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის, საერთო დროის დათმობისთვის. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ თქვენ რა მოვლენა იყო ეს და რა მნიშვნელობის არის მისი გამოძიება შემდგომში უკვე. 21 ივნისის მოვლენები და იქ ამ დროს პოლიციის მხრიდან გამოყენებული ძალა ნამდვილად შეიძლება შეფასდეს როგორც ბოლო წლებისთვის უპრეცედენტო მოვლენა, თუმცა ეს ცხადი არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ბოლო დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ საპოლიციო მასშტაბური საპოლიციო ძალა არ გვინახავს მოქალაქეების წინაშე პირიქით წინაწლებში და წინა ხელისუფლების დროსაც ძალიან მძიმე გამოცდილება გვაქვს და ასევე მძიმე გამოცდილება არის მეორხრივის, რომ ასეთი შემთხვევები არ იყო სათანადოდ გამოძიებული და შესაბამისი პირების პასუხისმგებლობა გამოვლენილი და ჩვენ მუდმივად ამ რეჟიმში ვართ, როდესაც რაღაცა სერიოზული პრობლემა დარღვევა ხდება უფლებების მასშტაბური და შემდეგ ამას მეორე ფენად ედება კიდევ უკვე ახალი უფლების დარღვევის ფაქტები და ამ შემთხვევების გამოძიება ეფექტურად არ მიმდინარეობს. 20-21 ივნისის მოვლენები რამდენიმე მიმართულებით იყო პრობლემური, ერთი რომ ამ შემთხვევაში ნამდვილად პოლიციის მხრიდან გამოყენებული ძალის პროპორციულობა აჩენს სერიოზულ კითხვებს. ასევე პრობლემური არის ის, თუ როგორ გაგრძელდა შემდგომში უკვე ამ მოვლენებისას დაკავებული მოქალაქეების მიმართ სამართლ წარმოება, როგორც ადმინისტრაციული ისე სისხლის სამართლის და როგორ წარიმართა პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტებზე გამოძიება და ჩვენს მიერ მომზადებული ანგარიში სწორედ ამ უკანასკნელ საკითხს მიემართება და შეიძლება ითქვას, რომ ამ ერთი წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი პრობლემები გამოვლინდა გამოძიების კუთხით. ჩვენ რომ შევხედოთ ერთის მხრივ გამოძიებას, რომელიც მიმდინარეობს აქციის მონაწილეების მიმართ და მათი მხრიდან შესაძლო ძალადობის ფაქტებზე და მეორის მხრივ პოლიციის პასუხისმგებლობის დადგენისთვის წარმართულ გამოძიებაზე, დავინახავთ აშკარა უთანასწორობას და არათანმიმდევრულობას, იმიტომ რომ ერთის მხრივ ყავს ძალიან ბევრი დაკავებული მოქალაქე, რომლის მიმართაც ადმინისტრაციულ თუ სამართლის პასუხისმგებლობა იქნა შეფარდებული, მაგრამ პოლიციის მხრიდან პასუხისმგებლობის გამოკვეთის ნაწილში არის სერიოზული პრობლემები და ძირითადად მიმდინარე გამოძიება უფრო მეტად მიმართ თული არის ქვედარანგის ქვედარგოლის თანამშრომლებზე და არ არის იგივე როგორც შუალედური გოლის ასევე ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობის გამოსაკვეთად ადეკვატური ნაბიჯები გადადგმული. ეს თქვენ როგორც აღნიშნეთ მნიშვნელოვანია რა მოხდა კონკრეტულად იმ ღამეს, ასევე თუ როგორ განვითარდა მოვლენები, რამდენად მოხდა ასე ვთქვათ სამართლიანობის აღდგენა ან გადაიდგა ნაბიჯები კონკრეტულად სამართლიანობის აღსადგენად. სტატისტიკა საინტერესოა, რას გვეუბნება სტატისტიკა კონკრეტულად დაზარალებული ადამიანების რაოდენობას და რიცხვს რო გავყვეთ. როგორც უკვე ვთქვით, დაშავდა 200-ზე მეტი ადამიანი, თუმცა დაზარალებული სტატუსი აქვს 8 მოქალაქეს და კიდევ დამატებით პოლიციელებს. აი ამ დეტალის შესახებაც რო გითხრათ. დიახ, ნამდვილად საინტერესო ასპექტი არის ეს. პირველ რიგში დაზარალებული სტატუსზე ვიტყვი, რომ ეს თავისთავად სტატუსი მხოლოდ სიმბოლური მნიშვნელობა არ აქვს. დაზარალებული სტატუსი მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ სტატუსის მინიჭების შემდგომ უკვე ოფიციალურად დაზარალებულად ცნობილ ადამიანს შეუძლია გაეცნოს საქმის მასალებს, შეაფასოს გამოძიების მსვლელობა და ჩამოიყალიბოს წარმოდგენები, რამდენად დეფექტურად მიმდინარეობს გამოძიება. ეხლა ამ ვითარებაში, როდესაც ჩვენ საჯაროდ ხელმისაწვდომი ინფორმაციით ვიცით და ეს ინფორმაცია არ წარმოადგენს დავის საგანს, რომ აქციების დროს დაშავდნენ ასეულობით მშვიდობიანი დემონსტრანტები, ასევე 40-მდე ჟურნალისტი, მათ აბსოლუტურ უმრავლესობას დღემდე არ აქვს დაზარალებული სტატუსი მინიჭებული და შესაბამისად ეს ადამიანები მოკლებული არიან პროცესუალურ შესაძლებლობას, რომ გაეცნონ საქმის მასალებს და შეაფასონ და დაასკვნან რამდენად ობიექტურად თუ სრულ ყოფილად მიმდინარეობს გამოძიება. მეორეს მხრივ, აბსოლუტურად სხვა ვითარება არის პოლიციის კუთხი და პოლიციელებს პირიქით თავიდანვე საწყის ეტაპებიდანვე მიენიჭათ დაზარალებული სტატუსი ამ საქმეში და შესაბამისად მოქალაქეების მიმართაც უფრო აქტიური იყო სამართლებრივი დევნა თუ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის დაკისრება. აქ ასევე უნდა ვახსენო ის, რომ ადმინისტრაციულ წესით დაკავებული მოქალაქეების მიმართ მთელი სამართალწარმოება წარიმართა ფაქტიურად კონვეიერული წესით, როდესაც სტანდარტული ჩვენებების საფუძველზე ხდებოდა მათთვის ადმინისტრაციული სახდელი შეფარდება
და შესაბამისად პატიმრობის გამოყენება ამ ადამიანების მიმართ იმ ეტაპამდე სანამ არ გადაივსო საერთოდ დროებითი იზოლატორები, ხოლო ამის შემდეგ ასევე ხედავთ უკვე სასამართლოების მხრიდან რადიკალურად მიდგომების შეცვლას და უკვე პატიმრობის მაგივრად ჯარიმების გამოყენებას. ეს იმას მიუთითებს, რომ სასამართლო უფრო მეტად ხელმძღვანელობდა არა დარღვევის ხარისხის თუ შინაარსის მიხედვით, არამედ სხვა გარემო ფაქტორებით და თვითონ შინაარსობრივადაც ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის საკითხები წყდებოდა ხშირ შემთხვევაში პროცესუალური უფლებების უხეში დარღვევით, რადგან დაცვის მხარეს არ ეძლეოდა ხოლმე საკმარისი დრო მისი პოზიციის მოსამზადებლად, დაცვის მოსამზადებლად, იგივე ადვოკატთან კონსულტაციები ამ ადამიანებს მნიშვნელოვნად ჰქონდათ შეზღუდული და ასე შემდეგ. გურო, აი თქვენ დაიწყეთ საუბარი სწორედ იმ საკითხზე 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, ის გადაწყვეტილებები, რაც საპოლიციო სისტემაში მიიღეს, ვერტიკალებზე დაიწყეთ საუბარი, რომ არ იყო კონკრეტულად მაღალი რანგის წარმომადგენლობის პასუხისმგებლობის დაყენება, რატომ ვერ დადგა ეს შედეგი, რასაც საზოგადოება ითხოვს სამართლიანობის აღგენის კუთხით, რატომ არ მიეცა პასუხისმგებლობაში ის პირები, რომლებიც ხელმძღვანელობდნენ კონკრეტულ აქტივობებს. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და ხშირად არის ხოლმე მცდელობა, რომ მთელი ეს მოვლენები დაიყვანონ ცალკეული პოლიციის ცალკეული თანამშრომლების, ქვედარგოლის თანამშრომლების რაღაცა არასწორ მოქმედებამდე, ან მათი მხრიდან დაუსაბუთებელ გადაწყვეტილებამდე, რაც აბსოლუტურად არასწორი არის. მთელი ეს ერთწლიანი გამოძიება და პროცესების დაკვირვება აჩვენებს, რომ 20-21 ივნისის დროს სამართალმცავ უწყებებს არ ჰქონდათ ერთიანი სტრატეგიული ხედვა, როგორ უნდა გამკლავებოდნენ პროტესტს. ეს ერთი პრობლემა, რაც პრინციპში მიუთითებს უკვე ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობაზე და სუსტ მენეჯმენტზე. მეორის მხრივ, ასევე გამოძიებიდან ჩანს, რომ ხშირ შემთხვევაში არ იყო კოორდინაცია შუალედურ რგოლსა და ხელმძღვანელობას შორის და ასევე უკვე ამ ბრძანებების რგოლის სწორად ჩატანა რიგით თანამშრომლებამდე და ბევრ ნაწილში ძალიან ქაოტურად გამოითარდა მოვლენები. მინდა შეგახსენოთ, რომ ამ სპეცოპერაციაში მონაწილეობდა შინაგან სამინისტროს რამდენიმე დანაყოფი, განსაკუთრებულ დავალებას დეპარტამენტი იყო წამყვანი საპოლიციო ძალა მოვლენებში, თუმცა აქ ასევე იყვნენ კრიმპოლის საპატრულო პოლიცია, ასევე სხვა საქმე უწყებო დაწესებულებები, იგივე სახელმწიფო დაცვის პოლიცია და ამ უწყებებს შორის კოორდინაცია იყო ფაქტობრივად მოშლილი, ასევე განსაკუთრებულ დავალებას დეპარტამენტის ხელმძღვანელზე მიხოთ იმსა, რომ მას თავიდანვე შეუჩერდა საპოლიციო უფლებამოსილება, მის მიმართ დღემდე არ მიმდინარეობს ეფექტური სამართლო წარმოება. მიხოთ იმსა, რომ საქმის მასალებიდან ჩანს, რომ მას არ ჰქონდა ეფექტური კოორდინაცია და კომუნიკაცია ხელმძღვანელობასთან, იგივე ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც შეეხება რეზინის ტყვეების გამოყენების თაობაზე გადაწყვეტილების მიღებას. და საერთოდ ეს გადაწყვეტილება როგორ იქნა მიღებული საბოლოო ჯამში, ამაზეც კი არ აქვს დღემდე გამოძიებას ისეთ სრულყოფილი ნათელი პასუხი. პასუხებთან და კითხვებთან დაკავშირებით ამ ერთი წლის განმავლობაში არაერთი განცხადება გაკეთდა ხელისუფლების სხვადასხვა შტოს მხრიდან, სხვადასხვა ოფიციალური პირის მხრიდან, შეიძლება ითქვას, და რამდენიმე დღის წინ ასევე გიორგი გახარია უპასუხა ჟურნალისტებს და უთხრა, რომ კითხვა რა თქმა უნდა ბევრი არსებობს, თუმცა ეს კითხვები არის მეორე ხარისხოვანი და მთავარი არის ის, რომ არ მოხდა იმ ღამით დესტაბილიზაცია და პარლამენტის შტურმით აღება. ამ განცხადებებს როგორ შეაფასებდით? რამდენად არის შესაბამისი რეაგირება და წინასაარჩევნო პერიოდია, ბუნებრივია, როგორ აისახება ყოველივე ამ წინასაარჩევნო და საარჩევნო გარემოზე? ეს რიტორიკა პრემიერის მე ძალიან მაგონებს იგივე მაშინდელ წინა ხელისუფლების წარმომადგენლების პასუხებს ისეთ მომენტებზე, როგორც იყო 7 ნოემბერი 2020 წელს, როცა ისინი საუბრობდნენ ხოლმე იმაზე, რომ თავიდან აერიდეს რაღაც სახელმწიფო გადატრიალება და ამის იქით მოქალაქეების უფლებების ძალიან ფუნდამენტური უფლებების უხეშად შელახვაზე ისინი აქცენტს არ აკეთებდნენ. სამწუხაროდ დღესაც იგივე მეორდება, ეს არის პრობლემური. მეორე ხარისხოვანი, პირველ ხარისხოვანი ამ პრობლემების დაყოფა არ არის სწორი, როდესაც საუბარი არის ჩვენი ასეულობით მოქალაქის ჯანმრთელობის დაზიანებაზე. შეიძლება ჩვენ ამ პრობლემაზე ვისაუბროთ როგორც მეორე ხარისხოვან პრობლემაზე. მეორის მხრივ, ნამდვილად არავინ დაობს, რომ 20 ივნისის დროს აქცია ბოლომდე ინარჩუნებდა მშვიდობიან ხასიათს, თუმცა ჩვენ ვერ ვნახეთ ვერანაირი რეაგირება რა იყონა ამ მოვლენების დროს სახელმწიფო იმისთვის, რომ თქვა თუნდაც განეცალკევებინა უფრო აგრესიული ჯგუფები სხვა მშვიდობიანი დემონსტრანტების მხრიდან, მათ მიმართ გამოყენებული იყო პროპორციული ძალები, რომ მთლიანად ეს აქცია არ დარბეულიყო ისე, რომ გაზრდილიყო მისი მონაწილეების მიმართ ფიზიკური დაზიანების რისკები. ამ მიმართულებით ჩვენ არაფერი არ ვიცით რა იყონა ხელისუფლებამ და თვითონ ეს რიტორიკაც, რომ მეორე ხარისხოვანი არის ეს საკითხი, უკვე თავისთავად ნათელს ხდის იმასაც, რომ
თავისთავად გამოძიება უკვე ამ ძალის გადამეტების ფაქტებზე არ იქნება ეფექტური, არ არის ეფექტური და ეს არ წარმოადგენს სახელმწიფოსთვის პრიორიტეტულ საკითხს. რაც ცხადია, არის ძალიან სერიოზული პრობლემა. გურო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გურო იმნაძე, IMC-ის მართლმსაჯულების პოლიტიკის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა.